12 რჩევა მათ, ვინც აპირებს ბერ ნიკოლოსთან მისვლას. ბოლო პერიოდის განმავლობაში მამა ნიკოლოსთან უამრავი ადამიანი მიდის. ისინი უდიდესი წმინდა ბერისგან იღებენ კურნებას, როგორც სულიერი, ისე ფიზიკური დაავადებებისაგან. ასევე მიდიან ცხოვრებისეული პრობლემების მოსაგვარებლად და საღმრთო ცოდნის მისაღებად. მათი უმთავრესი მიზანი კი ქრისტე ღმერთის გზაზე სიარულია. ჩვენ ყოველდღიურად ვხვდებით უამრავ ადამიანს, რომლებსაც მოუგვარდათ ძალიან მძიმე მატერიალური და სულიერი პრობლემები. მცირე ნაწილმა გაბედა მოეთხრო თავისი ისტორია კამერების წინაშე, რომლებიც ჩვენს მიერვე გაშუქდა. ხოლო უამრავია ისეთი ადამიანი, რომელმაც განიცადა კურნების ეს წმინდა ძალა და რიგი მიზეზების გამო უჭირს ისტორიის გასაჯაროება. სადაც დიდი სიწმინდეა, იქვეა დიდი ბოროტებაც. მამა ნიკოლოზი ბრძანებს: ჩემთან ყველანაირი სახის ადამიანები მოდის. სამწუხაროა, რომ ადამიანს, რომელიც გულითა და რწმენით მიდის მამა ნიკოლოსთან, იქ ხვდებიან ისეთი პიროვნებები და დაჯგუფებები, რომლებიც მზაკვრული განზრახვით იმყოფებიან ბერი ნიკოლოზის სიახლოვეს. მათი მიზანია ზეგავლენა მოახდინონ ახალმისულ ადამიანებზე, მიიღონ პირადი სარგებელი, ან სულაც მიმსვლელთ ბერ ნიკოლოზზე მიეწოდონ არასწორი ინფორმაცია. მათ შორის მრავალი მათგანი მრევლის ნიღაბს არის ამოფარებული. ისინი მრევლის სახელით სარგებლობენ და წინასწარ შემუშავებული მზაკვრული სქემით უდიდეს წმინდანთან მისული ადამიანები უფსკრულისაკენ მიჰყავთ. მამა ნიკოლოზი გვასწავლის, რომ უმნიშვნელოვანესია სულიერების საწყის საფეხურზე ამოვიდეთ ცოდვებიდან და დავადგეთ უცოდველობის გზას. მამა ნიკოლოზი ბრძანებს: დაიცავით სიწმინდე, უცოდველობა, ესაა ქრისტიანობა. სამწუხაროდ, ჩვენ საკუთარ ცოდვებს რთულად ვამჩნევთ. სწორედ ამიტომ არის აუცილებელი ქრისტეს მიერი მხილება. რაც გვეხმარება, განვთავისუფლდეთ ცოდვებისაგან. ძვირფასო მაყურებლებო, პირველ რიგში გვინდა ვამხილოთ საკუთარი თავები იმ მრავალ ცოდვასა და შეცდომაში, რომლებიც ჩაგვიდენია ნებსით თუ უნებლიეთ. ეს იყო მეფე ტივის ჩამოყალიბებამდე თუ ჩამოყალიბების შემდეგ. და თუ კი ჩვენი არასწორი გადადგმული ნაბიჯით დავაბრკოლეთ თუნდაც ერთი ადამიანი, გვინდა მოვიხადოთ ბოდიში და ვითხოვოთ პატიება ბერი ნიკოლოზისა და მაყურებლების წინაშე. ჩვენ ვაღიარებთ, რომ უნებლიეთ იმ დიდი ცოდვების თანამონაწილეც ვიყავით, რომლებიც ამ ვიდეოში არის მოცემული. გვინდა მოგიწოდოთ, ნუ მოგერიდებათ ჩვენი მხილება, რადგან მიგვაჩნია, რომ სწორედ ეს მხილება დაგვეხმარება ჩვენი ცოდვების გააზრებასა და გამოსწორებაში. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: სიმართლის თქმის უფლება ცოდვილსაც აქვს. ცოდვილმა რომ მისი ცოდვების გამო სიმართლე დამალოს და არ გადმოსცეს, თავის ცოდვებს ესეც დაემატება და კიდევ უფრო დაისჯება. ამიტომ ჩვენი მრავალი ცოდვის მიუხედავად უფლება არ გვაქვს არ ვისაუბროთ არსებული პრობლემების შესახებ და დავმალოთ სიმართლე. როგორც ბერი ნიკოლოზი გვასწავლის, სიმართლეების ლაპარაკია მართლმადიდებლობა. გთავაზობთ 12 რჩევას მათ, ვინც აპირებს ბერ ნიკოლოსთან მისვლას. პირველი: შუამავლები თქვენსა და ბერ ნიკოლოზს შორის. ბერ ნიკოლოსთან ურთიერთობის დროს არ უნდა არსებობდეს შუამავალი ადამიანი. რაც საჭირო იქნება, მამაო თავად მიგახვედრებთ ყველაფერს. ბერი ნიკოლოზი ყველა ადამიანის სულის გადარჩენაზე ინდივიდუალურად მუშაობს და მათ აწვდის მხოლოდ მათთვის საჭირო ცოდნას, რომელიც შეიძლება სხვა პიროვნებისთვის ვერ იქნას სწორად აღქმული და გახდეს დაბრკოლების მიზეზი. შუამავლები თავიანთ თავებს მეტად განსწავლულებად და მცოდნეებად წარმოგვიჩენენ. მამაო ბრძანებს: ცოდნას ეშმაკებიც ფლობე. ცოდნა ერთია, გააჩნია მას ვინ ფლობს და როგორ იყენებს. სხვისი გამოცდილება შენი არ არის, საკუთარი გამოცდილებიდან უნდა იმსჯელო და ელაპარაკო. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: ნუ ენდობით ნურავის ჩემს გარდა.
მეორე. ბერ ნიკოლოსთან დიდი ხნის ურთიერთობით მანიპულირება. ზოგი ადამიანი იმის გამო, რომ ბერ ნიკოლოსთან დიდი ხნის განმავლობაში დადის, თავს წარმოაჩენს სულიერად დიდად და ზემოდან დახურებს ახალ მისულ ადამიანებს. ასეთი ქმედება კი ყოველად დაუშვებელია. გავიხსენოთ იგავი მათეს სახარებიდან მეთერთმეტე ჟამის მუშაკის შესახებ. მივიდნენ მეთერთმეტე ჟამისანი და მიიღეს თითო დინარი. მივიდნენ პირველებიც და ეგონათ, რომ მეც მიიღებდნენ და მიიღეს მათაც თითო დინარი. და როცა მიიღეს, დრტვინავდნენ სახლის პატრონზე და ამბობდნენ: ამ უკანასკნელებმა ერთი ჟამი იხვაწეს და გაგვითანაბრე ისინი ჩვენ, რომლებმაც ვიტვირთეთ დღის სიმძიმე და სიცხე. ხოლო მან მიუგო ერთ მათგანს და უთხრა: მოყვასო, უსამართლოდ არ გექცევი შენ, განადინარზე არ შემითანხმდი მე, აიღე შენი და წადი. ხოლო მე მინდა ამ უკანასკნელსაც მივცე, როგორც შენ, ნუ თუ არ შემიძლია, როგორც მინდა, ისე მოვექცე ჩემსას. თუ თვალი შენი ბოროტია იმის გამო, რომ მე კეთილი ვარ. ასე იქნებიან უკანასკნელები პირველები და პირველები უკანასკნელები, რადგან ბევრია მოწვეული და ცოტა რჩეული. მამაოსთან ურთიერთობის განმავლობაში ამ ადამიანებმა დააგროვეს გარკვეული ისტორიები და როდესაც ისინი ახალ მისულებთან ურთიერთობას ამყარებენ, მათზე მანიპულირებას იწყებენ და ამბობენ: მამაო მეს მითხრა, მამაო მის მითხრა. მაგრამ შეესაბამება თუ არა მათ მიერ მოთხრობილი ისტორიების სიმართლეს, დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. არსებობს მამაოს კურთხევით გამოცემული წიგნები, რომელშიც მამაოს ხელნაწერებია შეტანილი და ასევე მრავალი ადამიანის მოგონება არის გადმოცემული. მხოლოდ ეს შეიძლება ჩაითვალოს ინფორმაციის სარწმუნო წყაროდ. ეს წიგნებია: სიმართლეს როდესაც დაიცა, წერილები ბიძას ჭადრაკზე, მე არაფერი არ ვიცი, თქვენ წმინდანებმა არიცით და შოკური თერაპია. ხოლო წიგნების გარდა მათ მიერ მონათხრობი ყველა სხვა მოგონება მამაოსთან დაკავშირებით საეჭვოა და კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მამაო ბრძანებს: მე არ მაინტერესებს არც ცოდნა, არც გონება, თავარია გული. ნუ ენდობით ნურავის ჩემს გარდა. მესამე: დამორჩილების მექანიზმები. არსებობენ მამაოსთან მყოფი ადამიანები, რომლებიც ჩვენ და გაუთვითცნობიერებლად გვევლინებიან სულიერ მოძღვრებად. ისინი ბერი ნიკოლოზის უერთგულეს ადამიანებად ასაღებენ თავს. სწორედ ეს დაჯგუფებები ცდილობენ დაიმორჩილონ ახალმისული ადამიანები და მოიპოვონ მათზე სრული კონტროლი. სამწუხაროდ, ამას ისე ახერხებენ, რომ ახალმისული ადამიანები თვითონაც ვერათვითცნობიერებენ, თუ რა მძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან. მოგიწოდებთ იმ ადამიანებსაც, რომლებიც ამჟამად ასეთ მძიმე მდგომარეობაში იმყოფებით. იაზროვნეთ, თქვენ ხომ მთელი სულითა და გულით მიხვედით ბერ ნიკოლოსთან და დაუსვით თქვენს თავს კითხვა: ახლა ვის მორჩილებაში იმყოფებით? მამაო ბრძანებს: თუ გვერდში არ ამომიდგები ბრძოლაში, ჩემთან რა გინდა? ჩემ გვერდით რა გინდა? ეს მზაკვარი ადამიანები ფლობენ დამორჩილების ინდივიდუალურ მექანიზმებს, წარმოგვიჩენენ თავიანთ თავს შეუცდომლებად და უცოდველებად, არიგებენ ფსკვნილებს, გვასწავლიან თუ როგორ ვილოცოთ და გვიდგენენ თავიანთ წესებს. ამის უფლება კი მხოლოდ სულიერ მოძღვარს აქვს. ისინი გვაშინებენ: თუ არ შევასრულებთ მათ მიერ მოცემულ რჩევებს, მამაო დაგვსჯის, რადგან თითქოს მათ ასე მამაო მასწავლოთ. არსებობენ პიროვნებები, რომლებიც შეგნებულად შთააგონებენ ადამიანებს, რომ ეხმარებიან ბერ ნიკოლოსს თავიანთი პოლიტიკური აქტივობებით. ამით ისინი უამრავ გაუთვითცნობიერებელ ადამიანს გონებას ურევენ. ამ ქმედებას კი ამართლებენ მამაოსგან გამოთხოვილი კურთხევით. მამაო კი ბრძანებს: კურთხევა ვერ ამართლებს ცოდვას, ცოდვა ცოდვად რჩება, ცოდვას უნდა გამოსხიდვა. ნუ ენდობით ნურავის ჩემს გარდა.
მეოთხე სხვადასხვა წმინდანების ავტორიტეტებს ამოფარებულები. ბერი ნიკოლოზის გარშემო არსებობენ ადამიანთა ჯგუფები, რომლებიც იყენებენ სხვადასხვა უდიდესი წმინდანების ავტორიტეტს. ამბობენ, რომ წმინდანების ცოდნა მათ გადმოეცათ. თვითონ კი ათმცნებასაც არ იცავენ. ჩვენ ვიცით, რომ წმინდანთა ჯაჭვი უწყვეტია და უდიდესი წმინდანი თავის საიდუმლო ცოდნას მხოლოდ წმინდანს გადასცემს. დღეს არის მეორედ მოსვლის პერიოდი, როდესაც სატანა ბობოქროს. დღევანდელ ბოროტებასთან ბრძოლის წინა ხაზზე მხოლოდ მამა ნიკოლოზია. ყველა უდიდესმა წმინდანმა ასპარეზი დაუთმო მამა ნიკოლოზს, ისევე როგორც იოანე ნათლისმცემელმა ქრისტეს. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: მე ვარ ერთადერთი, რომელსაც პირდაპირი ლაპარაკის უფლება აქვს მამა ღმერთისგან. სხვა წმინდანები ირიბად ელაპარაკებიან დაფარულად. მე მამა გაბრიელი ერთი წელი მიჩიჩინებდა: დამიჯერე შვილო, მე ვარ ანი და ჰოე, მე ვარ ალფა და ომეგა, მე ვარ პირველი და უკანასკნელი, მე ვარ სულიწმიდა. სულიწმიდის ჭურჭელი კი არ ვარო, სულიწმიდა ვარო შვილო. მე და შენ რამ გაგყო, ყოველივე ჩემი შენია. მე და შენ ერთნი ვართ. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: ნუ ენდობით ნურავის ჩემს გარდა. მეხუთე: წიგნებისა და ნაწერების განმარტებლები. ბერი ნიკოლოზის ირგვლივ მრავლად შეხვდებით ადამიანებს, რომლებიც მამაოს ნაწერებს თავიანთი ინტერპრეტაციით განმარტავენ. ისინი ამბობენ: ჩვენ შეგვიძლია განგიმარტოთ, თუ რას გულისხმობს ბერი ნიკოლოზი თავის ნაწერებშიო. მამა ნიკოლოზი კი ბრძანებს: თუ წმინდანი არ ახარ, სხვას რჩევას როგორ მისცემ? რბომ არ იცის, სიმართლე რა არის, პროფესიონალს უნდა დაეკითხო. წმინდანი თუ არ ხარ, შენი საქმის პროფესიონალი ვერ გახდები. ყველაზე საშინელება ნახევრად ნათქვამი სიმართლეა. ტყუილს ადვილად ამოიცნობ და ნახევრად ნათქვამ სიმართლეში ადამიანი სიმართლის ელემენტებსაც ხედავს და უჭირს გარჩევა, რა არის მართალი და სად არის ტყუილი. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: ნუ ენდობით ნურავის ჩემს გარდა. მეექვსე: ბერი ნიკოლოზის ხელნაწერების გადაკეთება. ზოგიერთს იმ ადამიანთაგან, რომლებიც მრავალი წლის განმავლობაში დადიან ბერ ნიკოლოზთან, დაგროვილი აქვთ მამაოს მიერ სხვადასხვა პერიოდში დაწერილი ხელნაწერები. დღეს, ტექნოლოგიურად განვითარებულ პერიოდში, ძალიან მარტივია ხელნაწერების გადაკეთება, ან სულაც მამაოს ნაწერის ზუსტი მიმსგავსება, რომლის გარჩევაც შეუიარაღებელი თვალით შეუძლებელია და საჭიროებს ექსპერტიზის ჩატარებას, რომ დადგინდეს ავთენტურობა. ამიტომ უნდა ვენდოთ მხოლოდ და მხოლოდ იმ ხელნაწერებს, რომლებიც მამაოს კურთხევით დაბეჭდილ წიგნებშია შეტანილი. მამა ნიკოლოზის სახელით გავრცელებული ნებისმიერი ინფორმაცია, ეს იქნება სოციალური ქსელისა თუ ბეჭდური სახის მეშვეობით, არის საეჭვო. თუ მას არ ახლავს, წყარო წიგნიდან. მამა ნიკოლოზი ბრძანებს: ჩემი სიტყვის გასწორება მარტო მამა გაბრიელს შეუძლია. სხვას არავის არ აქვს უფლება გაასოროს ჩემი სიტყვა. ასევე ყოვლად დაუშვებელია სხვადასხვა წიგნების გავრცელება, რომლებზეც მამა ნიკოლოზს არ აქვს გაცემული კურთხევა. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: ჩვენ უნდა ვიაზროვნოთ ასე, ყველა წიგნი გადაკეთებულია. ნუ ენდობით ნურავის ჩემს გარდა. მეშვიდე: ლოცვების დაწერა. მამა ნიკოლოზი უკვე რამდენიმე წელია ურიგებს მომლოცველებს თავისი ხელით დაწერილ მხოლოდ მამაო ჩვენოს ლოცვას, რომელიც მათეს სახარებაში არის მოცემული და რომლითაც ყველა მართლმადიდებელი ლოცულობს. ბერი ნიკოლოზის ირგვლივ არსებობენ ადამიანები, რომლებიც ლოცვებს წერენ და ასევე ისეთებიც, რომლებიც ცვლიან არსებულ ლოცვებს. შეგახსენებთ, რომ არასწორი ლოცვით ბოროტი ძალა იმორჩილებს ადამიანს. ჩვენ ვიცით, რომ ლოცვა ღმერთთან საუბარია,
ამა ნიკოლოზი ბრძანებს. წმინდანი თუ არ ხარ, ვერ დაწერ ლოცვას. Ну ენდობით ნურავის, ჩემს გარდა, მერვე. ბერ ნიკოლოზზე გარეგანი მიბაცვა. არსებობენ კარგად შენიღბული ადამიანები, რომლებმაც იციან მამა ნიკოლოზის ტანჯული ცხოვრების შესახებ და ცდილობენ მამაოზე გარეგანი მიბაძვით, თვალი აუხვიონ ახალ მისულებს. მოაჩვენონ თავი როგორც წმინდად მცხოვრებლებად, გლახაკებად, უპოვრებად, ნატანჯებად, დევნილებად, უსახლკაროებად და უანგაროებად. ისე, როგორც ბერი ნიკოლოზი ცხოვრობს, მამა ნიკოლოზი ბრძანებს. ანტიქრისტე ქრისტეს სახით მოვა, ვითომ სიწმინდეს იცავს. სინამდვილეში კი აღრჩობს ადამიანს დრაკონული კანონებით. Ну ენდობით ნურავის, ჩემს გარდა. მეცხრე. შემოსილნი ბერ მონაზნური შესამოსლით. მამა ნიკოლოსთან მისვლის დროს შეხვდებით მრავალ შემოსილ ადამიანს. არენდოთ არავის, მხოლოდ იმის გამო, რომ ის შემოსილია ბერ მონაზნური შესამოსლით და თავს წარმოგვიჩენს ბერად. მამაო გვიწერს, თუ რა გზა უნდა გაიაროს ადამიანმა ბერ მონაზნობამდე. პირველი საფეხური ცოდვილი ადამიანი. მეორე საფეხური შენ ადამიანები იწყებ მცნებების დაცვას. მესამე საფეხური არის, რომ შენ მორწმუნე ხდები, ანუ ღმერთის ყველანაირი ბრძანების შემსრულებელი ხარ. მეოთხე საფეხური არის უკვე ცოდნის გზა. ეს უკვე არის ბერ მონაზნობიდან. თუ სასულიერო პირს ეს საფეხურები არ აქვს გავლილი, შესაბამისად არ აქვს უფლება უწოდოს თავის თავს ბერი და შეიმოსოს ბერ მონაზნური შესამოსლით. ნიშნულობა არ აქვს სამოღვაწეო ადგილს. მამა ნიკოლოზს ასე უთხრა მამა გაბრიელმა: მონასტერი წმინდა ბერის გარეშე საერთო საცხოვრებელ ბინას ჰგავსო. არა ადგილი გასწმენს კაცს, არამედ კაცი გასწმენს ადგილს. როდესაც ერს ჰყავს უდიდესი ცოცხალი წმინდანი, მხოლოდ მასთან მიახლებით იღებს ერი უდიდეს მადლს და არა სხვადასხვა ადგილებში, ანუ საერთო საცხოვრებლებში. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს. Ну ენდობით ნურავის, ჩემს გარდა. მეათე. მოგზავნილები. ბერი ნიკოლოზის გარშემო გვხვდებიან ისეთი მზაკვარი ადამიანებიც, რომლებიც მოგზავნილები არიან საპატრიარქოდან და უშიშროებიდან. ისინი განზრახი ქცევიან არაადეკვატურად და აგრესიულად, რათა ბერი ნიკოლოზი გახდეს დაცინვის, დევნისა და შეურაცხყოფის ობიექტი. ამით ისინი მატერიალურ და თანამდებობრივ სარგებელს იღებენ. მათი მიზანია დააბრკოლონ მოსალოცად მისული ადამიანები და შეაწუხონ იქ მცხოვრებლები. ისინი უღობავენ გზას და არ უშობენ მამა ნიკოლოსთან ფიზიკურად მძიმედ დაავადებულ ადამიანებს, რადგან იციან, რომ მამა ნიკოლოზისაგან მიღებული თითოეული საჩუქარი არის მაკურნებელი სულიერი და ხორციელი დაავადებებისა. რამდენიმე თვის წინ მამაომ გამოაკრა კარებზე: ნუ აყენებთ შეურაცხყოფას ნურავის, დაიცავით სიწმინდე, უცოდველობა. ესაა ქრისტიანობა. ასევე ბერ ნიკოლოზთან ვხვდებით ისეთებსაც, რომლებიც აკონტროლებენ სიტუაციას და ინფორმაციას აწვდიან უშიშროების ორგანოებს. მამა ნიკოლოზი ბრძანებს: ჩემთან ყველანაირი სახის ადამიანები მოდის. Ну ენდობით ნურავის, ჩემს გარდა. მე-11. ფულის მოპარვა. ადამიანთა გარკვეული ნაწილი მამაოს სახელით სარგებლობს. მათ გახსნილი აქვთ ანგარიშები, მოწყობილი აქვთ შესაწირი ყუთები და აგროვებენ თანხებს ბერი ნიკოლოზის სახელით. შემოწირულობა უმეტეს შემთხვევაში ბოროტის ხელში ხვდება, რაც ყოვლად დაუშვებელია. სწორედ ამ ცოდვაში მყოფი ადამიანები, რომლებიც ბერი ნიკოლოზისადმი შეწირულ თანხას იპარავენ, იმეორებენ იუდას უმძიმეს დანაშაულს. ვისაც სურვილი აქვს გაიღოს შემოწირულობა, მან უნდა გადასცეს შესაწირი მხოლოდ იმ ერთ ადამიანს,
რომელიც ბერი ნიკოლოზის კურთხევით მოქმედებს. შემოწირულობას ბერი ნიკოლოზი ძიმე მატერიალურ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს ურიგებს. სწორედ ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა იქცეოდეს თითოეულის სასულიერო პირი. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: ნუენდობით ნურავის ჩემს გარდა. მე-12 მოღალატეები არსებობენ ადამიანები, რომლებიც მამაოსგან მიღებულ ინფორმაციას დავიანთი ინტერპრეტაციით ავრცელებენ და საკუთარი თავი ჩამოყალიბებული ჰყავთ დიდ ავტორიტეტებად. ისინი ქადაგებენ თავიანთ სწავლებებს, ხშირ შემთხვევაში არამართლმადიდებლურს, ღალატობენ მამაოს და იმ ძალებთან ოფიციალურად თანამშრომლობენ, რომლებიც მამა ნიკოლოზს 25 წელია დევნიან. უმეტესი მათგანი ერისკაცები არიან და ჰყავთ შემოკრებილი საკუთარი ეგრეთ წოდებული მრევლი. ზოგიერთ მათგანს ამოძრავებს მამა ნიკოლოზის მიმართ შური. ისინი არიან შეპყრობილნი განდიდების მანიით და უწმინდური ცხოვრების წესით ცხოვრობენ. სწორედ ასეთი ადამიანები, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, თავს უტოლებენ ბერ ნიკოლოზს. ბერი ნიკოლოზი ბრძანებს: ნუენდობით ნურავის ჩემს გარდა.